მოგესალმებით მეგობრებო, დღეს განვიხილავთ 2024 წლის ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ თრილერს, რომელმაც ინტერნეტი პირდაპირ მნიშვნელობით ააფეთქა. ეს არის ფილმი ერეტიკოსი. შევეხებით იმ დეტალებს, რომლებიც ერთი შეხედვით შეიძლება გამოგრჩათ, ვისაუბრებთ პერსონაჟების შინაგან მოტივაციებზე, მიზნებზე და მოკლედ ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ. ამიტომაც მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, შეუდგეთ საქმეს. ერეტიკოსი გვიყვება ორი მისიონერის ისტორიას, რომლებიც კარდაკარ დადიან და მოსახლეობას უყვებიან იესო ქრისტეს ღირებულებების და ცხოვრების შესახებ. მარტივად რომ ვთქვათ, თანამედროვე გზით ავრცელებენ ქრისტიანობას, როგორც ერთადერთ და ჭეშმარიტ რელიგიას. ბევრსივლიან თუ ცოტას მიადგებიან სახლს, რომლის მფლობელიც ერთი შეხედვით უწყინარი და კეთილი კაცია, თუმცა გოგონებს წარმოდგენა არ აქვთ იმ ყველაფრის შესახებ, რაც მისტერ გრანტის სახლში სტუმრობას მოყვება თან. როგორც აღმოჩნდება, მისტერ გრანტი მრავალგზის რელიგიის მკვლევარია და მას მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ერთადერთი და ჭეშმარიტი რელიგიის ძიებაში აქვს გატარებული და იპოვა კიდეც. ძალიან საინტერესოა, რომ ფილმის პირველი ნაწილი თავიდან ბოლომდე აგებულია დიალოგებზე. აქ არ არის არანაირი ექშენი, არანაირი ჰორორ სცენები, ჯამპსკეარები, სისხლი და სიკვდილი. ფილმის პირველი ნახევარი არის წმინდად ფსიქოლოგიური, ფილოსოფიური კონფლიქტი, რომელიც მისტერ გრანტსა და მისიონერებს შორის იმართება. კონფლიქტი გადაჭარბებული ნათქვამია, რადგან სახლში ფეხის შედგმის წამიდან გოგონები მისტერ გრანტის გავლენის სფეროში ექცევიან და არ რჩება სხვა არჩევანი გარდა იმისა, რომ მოისმინონ მისი მონაყოლი. ერთი შეხედვით ჩანს, რომ გოგონები, პაქსტონი და ბარნსი ერთ მხარეს დგანან და მათი ინტერესებიც დაახლოებით მსგავსია, მაგრამ თუ კარგად დააკვირდებით, მივხვდებით, რომ მიუხედავად რელიგიური თავსებადობისა, ისინი ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან. მაგალითად, პაქსტონის პერსონაჟი ხასიათდება როგორც მეტად ოპტიმისტი პიროვნება, რომელიც ყველაფერში დადებითს ხედავს და რელიგიას უყურებს როგორც ურყევ დოქტრინას, რომელიც დაბადებიდან მისი ერთადერთი მამოძრავებელი ძალა გახდა. თუმცა ამის მიუხედავად, პაქსტონს გარკვეულწილად აქვს სწრაფვა სიახლეებისკენ, ადამიანის იმ ნაწილის აღმოჩენისკენ, რომელიც უშუალოდ ხორციელ სიამოვნებას ეფუძნება. მაგალითად, გამხსნელ სცენაში ის საუბრობს პორნოგრაფიაზე, რომელში მონაწილე გოგოს მიმართაც სიბრალუს გრძნობდა, რადგან იგი ფიქრობდა, რომ გოგონა ამის გამო ძალიან შერცხვენილი იყო. განსხვავებით ბარნსისგან, რომელსაც როგორც მოგვიანებით ვიგებთ, გამოცდილი აქვს როგორია აყვე ადამიანურ სიამოვნებებს და მისცე თავისუფლება გაიზარდო. მოკლედ, მარტივად მისახვედრია, რომ ბარნს ცხოვრებაში უფრო მეტი რამ უნახავს და გამოუცდია ვიდრე პაქსტონს და შინაგანადაც უფრო დიდია ვიდრე მისი მეგობარი. ფილმის განმავლობაში ვხედავთ, რომ ბარნსის პერსონაჟი უფრო გახსნილია მისტერ გრანტთან კამათის დროს, მეტ შეკითხვას სვამს, მეტად აკვირდება დეტალებს. მაშინ, როდესაც პაქსტონი ძირითადად შუმად ზის და ეთანხმება მასპინძელს. როგორც ვიგებთ, პაქსტონი რელიგიურ ოჯახში დაიბადა და გაიზარდა, ამიტომ მას არასდროს დაუყენებია რწმენა კითხვის ნიშნის ქვეშ. არასოდეს დაუსვამს საკუთარი თავისთვის ის შეკითხვები, რომლებსაც ამ ღამეს მას მისტერ გრანტი უსვამს. ვინ არის და რა უნდა მისტერ გრანტს? ფილმის ნახვის შემდგომ ძალიან ბევრი კომენტარი და მოსაზრება წავიკითხე იმის შესახებ, რომ გრანტის მიერ წამოყენებული ჰიპოთეზები მეტწილად არარეალური და ლოგიკას მოკლებულია და რომ ფილმში მისი ძირითადი არგუმენტები უბრალოდ სისულელია და მეტი არაფერი. თავად რეჟისორების თქმითაც, მათ არ ჰქონდათ იდეა, რომ მისტერ გრანტი იდეალური ყოფილიყო და მას აბსოლუტური სიზუსტით ემსჯელა. მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ გამოსცადოს საკუთარი ჰიპოთეზები, რომლებიც მთელი ცხოვრების განმავლობაში შეიმუშავა და ვინ შეიძლება იყოს ამის დატესტვისთვის საუკეთესო კანდიდატი, თუ არა ღრმად მორწმუნე და რელიგიურად აღზრდილი პიროვნება ან პიროვნებები. ამ შემთხვევაში პაქსტონი და ბარნსი. სწორედ ამიტომ იხმობს იგი სახლში გოგონებს და აწყობს ამ გამოცდის საღამოს, სადაც როგორც იქნა შეეცდება დატესტოს ის მოსაზრებები, რომლებიც მისთვის ჭეშმარიტია, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ისინი რეალურად ჭეშმარიტია. მოგვიანებით მისტერ გრანტი ეკითხება გოგონებს, მათ კიდევ სჯერათ, რომ გრანტის მეუღლე გვერდით ოთახშია, მიუხედავად ყველა მტკიცებულებისა, რაც მათ სახლში შემოსვლის წამიდან შენიშნეს და რომლებიც მიუთითებდა, რომ გრანტი მარტო ცხოვრობს, თუ უბრალოდ ეშინიათ სიმართლის გააზრების, რომ ძალიან დიდ შარში არიან და აიძულებენ საკუთარ თავს, დაიჯერონ, რომ გრანტის მეუღლე სახლშია და ის წუთი-წუთზე ოთახში შემოვა. გრანტი ამას ცხადია რელიგიური კონტექსტით კითხულობს და ეჭქვეშ აყენებს მათ რელიგიურ რწმენას. გრანტის აზრით მორწმუნეები არიან ადამიანები, რომლებთაც არ აქვთ საკმარისი ცოდნა და გამოცდილება იმისათვის, რომ საჭირო შეკითხვები დასვან. ამიტომაც ურჩევნიათ მოусმინონ ადამიანებს, რომლებმაც უკვე გამზადებული რეალობა და გზა უჩვენეს, რომელსაც უპირებოდ გაყვებიან. ამ ღამეს კი მისტერ გრანტის სახლში უამრავი შეკითხვა დაისვა.
დიალოგის შემდგომ ეტაპზე გრანტი ხსნის რელიგიის აბსურდიზმს, სამაგიდო თამაშის, მონოპოლის და სხვადასხვა სიმღერის ისტორიების მეშვეობით, რომ როგორც მონოპოლის თამაში არ არის ორიგინალი და მანამდეც არსებობდა ზუსტად ანალოგიური სამაგიდო გასართობი, რომელიც დღეს არავის ახსოვს, მაგრამ მონოპოლის დაფა ყველა ოჯახშია, მხოლოდ იმიტომ, რომ მონოპოლის თამაში გაცილებით კარგად დარეკლამდა საზოგადოებაში, ვიდრე მისი წინამორბედი. სწორედ ამ პრინციპით ცდილობს ახსნას, რომ რელიგია ფალსია, ის მხოლოდ წარსულში არსებული ისტორიების გადათამაშებული ვერსია და ქრისტეს ისტორიამდე მსგავსი ბიოგრაფია სხვადასხვა მითოლოგიებში ღმერთებს უკვე ჰქონდათ. აქ ცხადი ხდება, რომ გრანტი მისიონერებს ახიქომს როგორც სარეკლამო რგოლებს, რომელთაც დღეს ჩვენ ინტერნეტით ვხვდებით, რომლებიც პროპაგანდას უწევენ დამკვეთ კომპანიას, ეკლესიას, მთავარი სარეკლამო პროდუქტი კი არის რელიგია, რომელიც უხეშად რო ვთქვათ, ხალხმა უნდა იყიდოს. მესამე ეტაპზე გრანტს გოგონები ორი სხვადასხვა კარიდან, რომელთაც ზედ აწერიათ რწმენა და ურწმუნოება, ჩაჰყავს ერთ სარდაფში, სადაც აპირებს, რომ მათთვის სასწაული დადგას, აჩვენოს მათ თუ როგორ გაცოცხლდება წინასწარმეტყველი, რომელიც მოწამლული პეროგის ჭამის შემდგომ მოკვდება. ჩემი აზრით, ეს ფილმის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მონაკვეთია, სადაც გრანტი პირდაპირ ცდილობს აჩვენოს გოგონებს, რომ ყოველი სასწაული, რომელიც ისტორიის განმავლობაში ღმერთის სახელით მომხდარა, სინამდვილეში კარგად დადგმული ილუზიის ნაწილი იყო. არაერთხელ შემხედრია ლიტერატურაშიც მსგავსი მონაკვეთები, მაგალითად შემიძლია გავიხსენო ერიკ ემანუელ შმიტის პილატეს სახარება, სადაც პილატე იძიებს ქრისტეს აღდგომის მიზეზებს და ცდილობს დაამტკიცოს, რომ ეს სასწაული მოჩვენებითია და არ არის რეალური. აქვს მოსაზრებები, რომ რეალურად იესოს გარდაცვლილი სხეული გამოცვალეს, ზუსტად იდენტური ადამიანის სხეულით. აქვს მოსაზრება, რომ იესო ფლობდა უძველეს შაოლინურ ტექნიკას, რომლის დახმარებითაც ადამიანს სუნთქვის გაჩერება შეუძლია და ასე შემდეგ. ანალოგიურის დამტკიცებას ცდილობს მისტერ გრანტი და ჩვენ ფილმის ბოლოს ხედავთ, რომ მას სარდაფში უამრავი წინასწარმეტყველი ყავს გამოკეტილი, რომლებიც მხოლოდ ერთი მიზნისთვის სჭირდება, დაამტკიცოს ჰიპოთეზა სასწაულის არარსებობის შესახებ. რატომ კლავს გრანტი ბარნსის პერსონაჟს? ვფიქრობ, ამისთვის რამდენიმე მიზეზი არსებობს. პირველი, რომ ბარნსი მის ჰიპოთეზებს უფრო მეტად ეწინააღმდეგება და არ ეშინია, რომ საკუთარი პოზიცია გამოთქვას. მეორე, მისტერ გრანტისთვის პაქსტონის ფსიქოლოგიურად გატეხვა გაცილებით სარგებლის მომტანია, რადგან იცის, რომ იგი რელიგიურ ოჯახში გაიზარდა და დაიბადა. ამიტომ მისთვის რელიგიას და ქრისტიანობას გაცილებით დიდი მნიშვნელობა აქვს. და მესამე, როგორც ფილმის დასაწყისში ვხედავთ, ბარნსს მაჯაში ჩადგმული აქვს დაორსულების საწინააღმდეგო იმპლანტი, რომელსაც აგრეთვე გრანტი თავისი გეგმისთვის იყენებს და ცდილობს დააჯეროს პაქსტონს, რომ ბარნსი უბრალოდ სიმულაციაა, ანდროიდი. ამ გზით ფსიქოპატი გრანტი კიდევ ერთხელ ტესტავს ბარნსის ფსიქიკას, ბრმად დაიჯერებს თუ არა იგი ამ აბსურდს, მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცამ უთხრა. ფილმის საბოლოო აქტში ვხედავთ, რომ გრანტს მთელი ეს სიუჟეტი გოგონების კარზე მოგაკუნების წამიდან დასრულებამდე იდეალურად ქონა დაგეგმილი. იმდენად იდეალურად, რომ თუ დააკვირდებით, გრანტი ხშირად საათზე იყურება და მოქმედებებს ინიშნავს, რითაც კიდევ ერთხელ ესმევა ხაზი ფაქტს, რომ მან ეს ყველაფერი წინასწარ იცოდა და ამაში პაქსტონიც მარტივად რწმუნდება, როდესაც თავის ფეხით ჩადის სარდაფში, რომელიც გოგონების ველოსიპედის დამჭერი ბოკლომით არის დაკეტილი. ეს ნიშნავს, რომ ყოველი წამი, ყოველი წუთი, გადაწყვეტილება და მოძრაობა, რომელსაც ფილმში გოგონები ასრულებენ, არა მათი დამოუკიდებელი ნების, არამედ გრანტის გეგმის ნაწილია. ყოველივე ამას კი პაქსტონი მიჰყავს დასკვნამდე, რომ Because you want me to believe the one true religion is control. ერთ-ერთ ყველაზე დიდ შეკითხვას წარმოადგენს თუ რა მოხდა ფილმის დასასრულში. ფილმის ბოლოს ხედავთ პაქსტონსა და მისტერ გრანტ შორის სისხლიან დაპირისპირებას. აქ რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტია, რომელზეც უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში, როგორ უნდა გავიგოთ ბარნსის გაცოცხლების მომენტი. როდესაც უკანასკნელ წამს იგი პაქსტონის სიცოცხლეს იხსნის და მისტერ გრანტს მოკლავს. ამ სცენის მრავალი ინტერპრეტაცია ვნახე, მაგრამ ჩემი აზრით ლოგიკას ყველაზე მეტად მიესადაგება შემდეგი ვერსია. მისტერ გრანტთან დაპირისპირების დროს პაქსტონი ყვება ექსპერიმენტის შესახებ, რომელიც უბრალო ადამიანებში ჩაატარეს, თუ როგორ იმოქმედებდა მათზე ლოცვა. შედეგი კი იყო ის, რომ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ლოცულობდნენ, არანაირი არსებითი სხვაობა არ შეუქმნია ლოცვის პროცესს. თუმცა, მთავარი დასკვნა ის არის, რომ ამ ადამიანებს გულით სჯეროდათ, რომ ლოცვა მათ დაეხმარებოდა. სწორედ ეს რწმენის მომენტი განასხვავებდა მათ იმ ადამიანებისგან, რომლებიც არ ლოცულობდნენ. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ფილმი ერეტიკოსი სწორედ რომ რწმენის პერსპექტივაზეა. იგივეს გულისხმობდა მისტერ გრანტის სახლში არსებული ორი კარი, რომელთაგანაც ერთ რწმენა ეწერა, ხოლო მეორეს ურწმუნოება. საბოლოო ჯამში ორივე კარს ერთ ოთახამდე მიხავხარ. განსხვავება მხოლოდ შენს ინდივიდუალურ რწმენა წარმოდგენებშია.
ფიქრობ, სწორედ ამის თქმა უნდა რეჟისორს, როდესაც ბარნსის გაცოცხლება და პაქსტონის მიერ სახლიდან თავის დაღწევა გვიჩვენა. რა თქმა უნდა, მსჯელობაც არ ღირს, რომ ეს სინამდვილეში პაქსტონის ილუზიაა, როგორც ბარნსის გაცოცხლება, ასევე სახლიდან თავის დაღწევა. ფილმის ბოლოს გამოჩენილი პეპელაც ამის სიმბოლოა, რომელიც პაქსტონს ხელზე აჯდება. ფილმის დასაწყისში იგი ამბობს, რომ სიკვდილის შემდგომ სურს ამ სამყაროში როგორც პეპელა ისე დაბრუნდეს, რათა ადამიანებს თითზე დააჯდეს და ამით ამცნოს დაბრუნება. დიახ, ფილმი ერეტიკოსი არ არის ამბავი მისტერ გრანტის რწმენა წარმოდგენებზე ან მის თეორიებზე. ეს არ არის ანტირელიგიური ფილმი, რომელიც ჩვენში რწმენის შერყევას ცდილობს. ერეტიკოსი არის ფილმი, რომელიც ცდილობს გვაჩვენოს პერსპექტივის და საკუთარი რწმენა წარმოდგენების მნიშვნელობა რეალურ ცხოვრებაში. მისტერ გრანტი, რომელმაც მთელი ცხოვრება ჭეშმარიტ რელიგიის ძიებაში გაატარა, მიიჩნევს, რომ ერთადერთი ნამდვილი რელიგია კონტროლია და თითქოს არ წმნებს კიდეც პაქსტონს ამაში. აჩვენებს თუ როგორ დგას ყოველთვის ერთი ნაბიჯით წინ სისტემა ადამიანებზე. თუმცა ფილმის დასასრულში ვხედავთ, რომ პაქსტონი კვლავ საკუთარ გზას ირჩევს და ლოცულობს. ამიტომაც ფილმი სწორედ პაქსტონის პერსპექტივით სრულდება და არა მისტერ გრანტის პერსპექტივით, რომ გოგონამ შეძლო და თავი დააღწია მისტერ გრანტის ჯოჯოხეთს. დამიწერეთ მეგობრებო კომენტარებში რას ფიქრობთ ამ ფილმზე, თქვენ როგორ გაიგეთ მასში წარმოდგენილი სიმბოლოები და რამდენ ქულას დაუწერდით 10-დან ერეტიკოს. ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო ვიდეოში ახალი იდეებით სულ მალე დროებით. A self-fulfilling prophecy.